Washington is Sagario Politikashi Tsamqvanma Klevitma Organizatsiam Strategiuli da Saertashorisho Stavlebis Centrma Akhali Mokhseneba Gamoakveqna. Dokumentshi Saubaria Sheertebuli Shtatebisa da NATO's Afganistan Kommertsiuli Tanamshromlobis Mishnolobis Shesakheb. Aseve Savajro Tirtis Sadistributsio Kselze Romelis Chirdiluetis Gamortselebeli Kseli Sakhelita Tsnobili. Tavar rekomendatsiebs shoris 45 gwerdze khazgasmulia rom sheertebulma shtatebma samkhedro gavtselebis kselis samkhret natsili unda gaadzlieros. Igulisxmeba fotisporti romeli chavzgvaze mdebareobs da saidanats twirts kaspis zghvashi gasasvela damzadeben. Sakoneli qazakhetis sportchi aktaushi cherdeba da uzbeketis gavlit afganetchi chadis. Mokhsenebis tana avtori Andreu Kuchinsi sakartveloze gamavali amgzis mishnolobaze saubrobs. Ცხადია შეერთებული შტატები დაინტერესებულია საქართველოსთან უსაფრთხოების სფეროში კავშირების გაძლიერებით, ასევე აზერბაიჯანთან და ზოგადად კავკასიის რეგიონთან. აშკარაა საქართველოში 2008 წელს ომის ერთ-ერთი დამაჩქარებელი ფაქტორი სწორედ ეს იყო. ჩრდილოეთის სადისტრიბუციო ქსელის საქმეში კიდევ ერთი მნიშვნელოვანი საკითხია. საჭიროა უსაფრთხოების ზომების რაციონალურად და გონივრულად გათვლა. Სადისტრიბუციო ქსელი სამივე გზის გამოყენებით ყოველ კვირას ტვირთით სავსეს 300 ვაგონის ტრანსპორტირებას ახერხებს. ტვირთი ჯერ რკინიგზით, შემდეგ სატვირთო მანქანებით გადააქვთ. კუჩინსკის აზრით საბარგო კონტეინერების რაოდენობა საჭიროების შემთხვევაში კვირაში 500-მდე გაიზრდება. მოხსენებაში ნათქვამია, რომ მომარაგების სფეროში ახალი შეთანხმების თანახმად ვაჭრობას დიდი პოლიტიკური და სტრატეგიული მოგება მოაქვს ყველა ქვეყნისთვის, განსაკუთრებით ცენტრალური აზიისთვის, მაგრამ ყველაზე მეტად მაინც უზბეკეთის სარგებლობს. Პირველ რიგში უზბეკეთის ცენტრალურ როლს აღნიშნავდი. ყველა ეს ახალი გზა ამ ქვეყნის გავლით უზბეკეთსა და ავღანეთის საზღვართან ჩამოყალიბდა. რომ გავაანალიზოთ უზბეკეთსა და შეერთებული შტატების ურთიერთობა, მიხვდებით, რომ ბოლო დროს ნამდვილად არსებობს უსაფრთხოების სფეროში მეტი კავშირების დამყარების პერსპექტივა. გარდა ამისა, შესაძლოა თანამშრომლობა სხვა სფეროებზეც გავრცელდეს.